საქართველოს აქვს ყველა საშუალება მოემზადოს ნატოს მომავალი წევრობისთვის. ასეთ განცხადებას აკეთებს ალიანსის გენერალური მდივნის სპეციალური წარმომადგენელი სამხრეთ კავკასიასა და ცენტრალურ აზიაში. ქრონიკასთან ინტერვიუში ჯეიმს აპატურაი აცხადებს, რომ ნატო განიხილავს და მსჯელობს შემდგომ ნაბიჯებზე, რომლებიც დაეხმარება საქართველოს შავ ზღვაზე უსაფრთხოების გაძლიერებაში. ჩვენ ვამბობთ და გვჯერა, რომ საქართველოს აქვს ყველა ინსტრუმენტი რეფორმის გასატარებლად და გავაგრძელებთ იმპლემენტაციის პროცესს. ჩვენ ასევე ახლა განვიხილავთ და მსჯელობთ შემდგომ ნაბიჯებზე, რომლებიც დაეხმარება საქართველოს შავ ზღვაზე უსაფრთხოების გაძლიერებაში. ამით მინდა ვთქვა, რომ არ შეგუწყვიტავს ახალ იდეებზე ფიქრი და ახალი ინსტრუმენტების თუ მექანიზმების შედგენა. ზოგადად, საქართველოს აქვს ყველა საშუალება მოემზადოს მომავალი წევრობისთვის. ფაქტია, რომ მიუხედავად იმისა, რაც რუსეთმა გააკეთა საქართველოსთან მიმართებაში, მიუხედავად იმისა, რაც რუსეთი დღემდე აკეთებს და იმ სირთულეებისა, რასაც ქმნის ნატოს გენერალური მდივანი და ორგანიზაციის წევრი სახელმწიფოები, ყოველთვის ამბობენ, რომ საქართველო გახდება ნატოს წევრი. ნატო გააგრძელებს ასპირანტი ქვეყნის მხარდაჭერას და ნატო მუდმივად მოუწოდებს რუსეთს, რომ უნდა დაუბრუნდეს საერთაშორისო სამართლის პრინციპების ჩარჩოებს. ჯეიმს აპატურაი არაღიარების პოლიტიკაზეც ისაუბრა, რომელსაც ნატო განაგრძობს და მხარს უჭერს ქვეყნის სუვერენიტეტს. გემდივნი სპეციალური წარმომადგენელი აცხადებს, რომ ალიანსი მუდმივ კონტაქტზეა ოფიციალურ თბილისთან და კარგად იციან, თუ რა ხდება ოკუპირებულ ტერიტორიებზე. რაც შეეხება რუსეთთან ურთიერთობას, ჯეიმს აპატურაის განცხადებით მათ კარგად ესმით, რომ ჟენევის მოლაპარაკებებს სათანადო შედეგი არ აქვს, მაგრამ ჩრდილოატლანტიკური ალიანსი მიესალმება ამ ფორმატს როგორც ერთადერთ საშუალებას. We will reiterate to the foreign minister when გენერალური მდივანი საქართველოში განაცხადებს და ჩვენ ბრიუსელში საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრს დაუდასტურებთ, რომ ნატო აღიარებს საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობასა და სუვერენიტეტს. ვაგრძელებთ არაღიარების პოლიტიკას და მოუწოდებთ რუსეთს, რომ შეასრულონ აღებული ვალდებულებები. ჩვენ ძალიან ყურადღებით ვადევნებთ თვალს მიმდინარე მოვლენებს, მათ შორის ოკუპირებულ ტერიტორიებზე გასულ კვირას მომხდარ ტრაგიკულ შემთხვევას. მუდმივ კონტაქტზე ვართ თბილისში, ჩვენ სამეკავშირეო ოფისთან და მონიტორინგს უწევთ პროცესს. ჩვენ მხარს უჭერთ ჟენევის მოლაპარაკებებს. ძალიან კარგად ვიცით, რომ შედეგი არ არის და ეს იმედგაცრუებასთან არის დაკავშირებული. ჩვენც ვაღიარებთ, რომ პროცესი არ სადმიდის, მაგრამ ეს არის ერთადერთი საშუალება, რაც გვაქვს. საქართველო არაკლებს მცდელობას და მას ჩვენ პატივს სცემთ. რა შეიძლება იყოს მეტი? არ ვიცი და ვფიქრობ, რომ ამაზე საუბარი არ არის ნატოს მანდატი. ახლა ჩვენ მხარს უჭერთ ჟენევის მოლაპარაკებებს. თუ იქნება სიახლე, რომელსაც ნატოს წევრები მხარს დაუჭერენ, ეს სხვა მსჯელობის თემაა. ქრონიკის კიდევ ერთი ექსკლუზიური ინტერვიუ, ამჯერად ევროკავშირის საქართველოს საპარლამენტო ასოცირების კომიტეტის ხელმძღვანელთან. საჯად კარემი ქრონიკის კორესპონდენტთან ბრიუსელში სხდომაზე განსახილველ საკითხებზე და ევროკავშირის საქართველოს თანამშრომლობაზე საუბრობს. სხდომა სტრასბურგშია დაგეგმილი. ევროპარლამენტარები რუსეთს კიდევ ერთხელ მოუწოდებენ აღებული ვალდებულებების შესრულებისკენ. ქეთევან ქარდავამ ჩაწერა ინტერვიუ. ევროპარლამენტარები მათ ქართველ კოლეგებს მომავალ კვირას სტრასბურგში შეხვდებიან. დაგეგმილია ევროკავშირის საქართველოს საპარლამენტო ასოცირების კომიტეტის მორიგის ხდომა, რომელიც ორი დღე გაგრძელდება და დასრულდება დოკუმენტის მიღებით. ჩვენ ვესაუბრეთ კომიტეტის ხელმძღვანელ საჯად კარემი. ქრონიკასთან ინტერვიუში ამბობს, რომ აქვთ დატვირთული და ამბიციური დღის წესრიგი, რაც შეეხება დოკუმენტს. ის მოიცავს ყველა იმ საკითხს, რაც აერთიანებთ საქართველოსა და ევროკავშირს. საუბარი იქნება რეფორმების მიმდინარეობაზე და შეფასდება ეს პროცესი და რაზეც აკეთებს აქცენტს ჩვენი რესპონდენტი. ეს იქნება პირველი დოკუმენტი მიღებული ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების მხრიდან, სადაც იქნება საუბარი ირაკლი კვარაცხელიას ოკუპირებულ ტერიტორიაზე გარდაცვალების ფაქტზე, იმ მძიმე ვითარებაზე, რასაც აქვს ადგილი ორივე ოკუპირებულ ტერიტორიაზე, აფხაზეთსა და სამხრეთ ოსეთში. საჯად კარემი ამბობს, რომ ევროპარლამენტი ითხოვს ირაკლი კვარაცხელიას საქმეზე დროულ და გამჭვირვალე გამოძიება. საზოგადოებამ აუცილებელია იცოდეს, თუ რეალურად რა მოხდა. ევროკავშირის მონიტორინგის მისიას კი უნდა ჰქონდეს საშუალება იმის, რომ შეასრულონ მანდატით დაკისრებული მოვალეობა. მათ 10 წელია რუსეთი უკრძალავს ოკუპირებულ ტერიტორიაზე შესვლას. საუბარი შეეხება არამარტო ირაკლი კვარაცხელიას გარდაცვალებას, არამედ იმ მდგომარეობას, რასაც აქვს ადგილი და ასევე ჟენევის ფორმატს.
the occupied territories. საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიების საკითხი ევროპარლამენტისთვის ყოველთვის მნიშვნელოვანია. ჩვენ ყურადღებით ვაკვირდებით მიმდინარე მოვლენებს. შეშფოთებულები ვართ რაც ხდება. გვაქვს მიღებული არაერთი დოკუმენტი და რეზოლუცია. ოკუპაცია ეს არის ტერმინი, რომელიც ევროპარლამენტმა პირველმა დაამკვიდრა ევროსტრუქტურებიდან და ჩვენ ვმუშაობთ, რომ ევროკომისიამ, ევროპულმა საბჭომ გამოიყენოს იგივე ტერმინი, რაც ევროპარლამენტმა. ჩვენს დოკუმენტში აუცილებლად იქნება საუბარი უსაფრთხოების თემაზე, ოკუპაციაზე. ევროპარლამენტი მხარს უჭერს საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას და სუვერენიტეტს. ევროპარლამენტარი საჯად კარემი აცხადებს, რომ საუბარი იქნება სხდომაზეც საქართველო კოლეგებთან და დოკუმენტშიც საქართველოში ჩატარებულ საპრეზიდენტო არჩევნებზე. The European Parliament has taken ევროპარლამენტარებს და ჩვენს ქართულ კოლეგებს აქვთ საშუალება შედგენილ ტექსტზე წარმოადგინონ ცვლილებები. მომავალ კვირას გვექნება უკვე საბოლოო ვარიანტი. ჩვენ ვისაუბრებთ საქართველოში ჩატარებულ ბოლო საპრეზიდენტო არჩევნებზე. ჩვენ გვაქვს ჩვენი დასკვნები. არის საკითხები, რომლებიც ნამდვილად საჭიროებს ყურადღებას. რა გაკვეთილები შეიძლება ვისწავლოთ ამ არჩევნებიდან და რა კეთდება საქართველოს ხელისუფლების მხრიდან? ევროკავშირის საქართველოს საპარლამენტო ასოცირების კომიტეტის სხდომა 28 მარტს დოკუმენტის მიღებით დასრულდება.